მე მინდა გითხრათ, ძირითადად დაჭრილი შემიყვანეს რეზბანიცაზე, იქ შემოდიოდა კუნდაძორის თანამშრომლები, რომელიც დღესაც თანამშრომლები არიან და ვიდეოკამერებით იღებდნენ ამ ჩემს წვალებას და შემოიტანეს ასე თქვენ დღესაც მუშაობენ იქ, ამას ამბობ? კი, რომელმაც ძალიან ბევრი სამხედრო მოსამსახურე გააფუჭა ალბათ მე, იმიტომ შემოიტანეს ფურცლები, ის გადაღებულია ის კადრები, როგორ ესე იგი რა უნდა წამეკითხა, ესე იგი რომ ეს იყო დაგეგმილი რუსეთისგან, რომ მონაწილეობდნენ აქ სხვადასხვა ოპოზიციური პარტიები, ნათელაშვილ და ყველა რაღაც ეს მთლიანად ჩამოწერილი იყო და ნათელაშვილ და ყველა რაღაც ეს მთლიანად ჩამოწერილი იყო და ნათელაშვილ და ყველა რაღაც ეს მთლიანად ჩამოწერილი იყო და ამას წავიკითხებდი, მომცემდნენ ესე იგი სადღაც სამ წელს და შეიძლება გავეშვი და სულ ყველა თუ არ წავიკითხავდი მომკლავდნენ და იცოდნენ რომ მე დაჭრილი ვიყავი, ცხრა წვია მქონდა და ხელისუფლებისთვის ეს ხალხისთვის პრობლემა არ იქნება ჩემ სიკვდილი. აი ეს არის, ეს იყო შინაგან საქმეთა სამინისტრო და ვანო მერაბიშვილს ურეკავდნენ იქიდან რომ აღიარებდი, არ აღიარებდი, წავიკითხავდი თუ არ წავიკითხავდი. ეს აყავთ აბა თავიანთ ვანო მერაბიშვილი, რომელიც იყო ჯალათი.